ზდაროვა ბიჭებს, მე ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ ამოვშალოთ რაიმე, აი მაგალითად ეს წავშალეთ ხომ? ეს ესე არ იშლება მეგობრებო. აქ შევდივართ, მერე კონტროლ ან L ეწერება, აი ასე. დავაწვევით. შემდეგ გავადიდოთ ეს. ეხლა შევდივართ ასეთ რამეში. თქვენთან სხვანაირად იქნება, რა თქმა უნდა, ცარიელად ის აი ესეთ დისკები ეხატება რაღაცა რა. ხო, ვისაც ეს Windows-ი გაქვთ, ესე იქნება. დააწვევით მერე ამ ფანჯარას. შემდეგ, აქედან ამოვშლით ჩვეულებრივ, აი რაც გვინდა, ყველაფერი შეგვიძლია ამოვშალოთ მეგობრებო. აი ეს გვინდა მაგალითად ამოვშალოთ. დავაწვევით და удალით და ეგაა, ყველაფერი წაშლილია მეგობრებო. ეხლა მეორენაირად როგორ ამოვშალოთ ჩვენი სასურველი რაიმე. შევდივართ CCleanerში მეგობრებო შემდეგ აი ამას ვაწვევით. შემდეგ აქედან ვირჩევთ ჩვენ სასურველ პროგრამას, რისის ამოშლაც გვინდა. მერე delete-ს დააწვევით. თუ რუსულად გაქვთ удალით ეწერება, ამას დააწვევით და წაიშლება. მადლობა ყურადღებისთვის მეგობრებო.